საქართველოს გერბზე გამოსახულია სიტყვები ძალა ერთობაში, თუმცა ჩვენ მთელ ენერგიას დაპირისპირებას ვანდობთ. მოდით დავსვათ კითხვა, რატომ ვერ ვერთიანდება, რატომ ვერ ვახცევთ წარმატებას? იმიტომ, რომ არ გვაქვს საერთო მიზანი. ზემიზანი, რისთვისაც თითოეული ჩვენთაგანი იბრძოლებს. გლობალური სამყარო სრულიად ახალ შესაძლებლობებს გასცემს. ჩვენ შეგვიძლია ეს შესაძლებლობები ჩვენს წარმატებად ვაქცევთ. სწორედ ამიტომ, გთავაზობთ გავერთიანდეთ ზემიზნის გარშემო. საქართველო გლობალურ ლიდერ სახელმწიფოთა შორის, თბილისი კი ლიდერ ქალაქთა შორის. შეცვალე წარმატებისთვის. გიორგი ვაშაძე, ახალი საქართველო.